მეგობრებო, მოდი დავტყოთ ემზე თამაში, ახალი რაღაცები გამოვიდა, გამყავისფერდა თუ გამნაცრისფერდა რაღაცა ლოგო და მე მინდა რომ 1000 თასზე ავიყვანო ის რა ქვია ეს ემზი და მოდი დავიწყოთ თამაში და ვითამაშოთ. ძალიან მიხარია, 23 თასები გემატება სულ. ეს ეხლა მომკლა. აჰა, იქ გაიკეცე, ნუბი იყო. გრომიცა მყავს მე. მაინც 13 თასს გიმატებს, საიდაც გინდა იყო. თუ ვაიმე დამერხა. მაინც ცოტას მაკლებს 100 ცალს. რა ბანცია. ფანკი შორიდან. ვაიმე მხედავს ალი. ალი მხედავს. მაქსი ის მინდა 1000 თასზე შემდეგი. ვაიმე დამერხა. დამერხა უეჭველი. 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 წადი ალი. დამეხმარეთ. ფანგი, ფანგი, არა, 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 დამერხებოდა ხო. სამი თასი ჩამოვკლე. მოდი მეგობრებო, ახალი ივენთი მინდოდა, მაგრამ მე 1000 თასზე უკვე მაინც ემზ მეგობრებო, ძალიან მეწყინა გამინაცრისფერი და როგორ გავიყვანო 1000 თასზე არ ვიცი. აი არ მიყვარს ეს დებილობა გამახვილებები. აი როგორ მოხდა ეგრე? არ მომწონს ძალიან და რა ვქნათ რა მეგობრებო. ადრინდელი ჯობდა, ახლა ეს მომკლავს უეჭველი. მესვრის. კაი კაცო. მესვრის. გაგიჟებული დღეს 2 საათი არ დადგინოს. კაი, ვიჯამი მე ნაგეცი უნდა გაგიკეთოს ანა. ნაგეცი. ხო იცი გათმისა? წადი შენ დებილო ნუბო, ხო და ეგრე ხო მაინც კაი, მეგობრებო, გემშვიდობებით, იმიტომ რომ დღეს ვერ გადავიღებ ვერაფერს, მაგვიანდება სადღაც მოხვდავთ და შეიძლება დღეს და გემშვიდობებით ნახვამდის. ეს ახალი ბრაულერის სკინი გამოვიდა მეგობრებო. ან მოდი ერთი მატჩი და ახალი ბრაულერიც გამოვიდა რაღაცნაირად ვარ დღეს მოწყენილად. ოი მეგობრებო, კორდელიუსი დავაგდე. ამის შემდეგ შეიძლება მაქსი ვიყვანო 1000 თასზე. და მერე დავტყოთ კორდელიუსი. მეგობრებო, მოდი ეხლა ვითამაშოთ ერთი მატჩი და გემშვიდობებით. და ცოტა კარგად ვითამაშო, იცით. პირველ ადგილას გავალ და ვსიო. არ მე ჯერ ხო სურჯის ვიყვან 1000 თასზე და მერე მაქსს ავყვან. ან მეგობრებო, გემუდარებით დაწერეთ კომენტარებში ცოტა მალე. რომელი ავყვანო 1000 თასზე? სურჯი თუ მაქსი? მე ვყვან სურჯს, რაც ვისაც გინდათ დაწერეთ და რაო. მეგობრებო, მალე გიოსთან გადავიღებ დაურეკავ. კარგი იქნება გიოსთან ერთად გატანება, რომ მიყვარს, რადგან სამხიარულოა გიოსთან ყოფნა. და გემშვიდობებით მეგობრებო, მეცხრე ადგილას გავედი, ნუბი ვარ და ნახვამდის.